ლუი საჰა 30 მილიონი. შენთან მოდის თუ არ დაბიდავ. 31. კაცმა დავიტოვე 100 მისტერი ბოქსი ხო უეჭველი კი, მისტერი ბოქსი გაქვს. ნუ 100 მილიონს ვიხდი საჰაში ვაფშე. რომ სულ გაქვს 60 მილიონი გაქვს. 60 მილიონი გაქვს. სულ 60 მაქვს, 60 მილიონს ვიხდი საჰაში. კაი, 60 მილიონად საჰა. თუ 60 მილიონად ეს მისტერი ბოქსი. რაღაცა რა გავიუჭველი. 80-ზე მეტი გოლი პრემიერ ლიგაში. უკაცრავად. აუ, ეს კია. 48 გოლი ნაკრებში. 48 გოლი ნაკრებში? და გერმანიის თასის ვერცხლის მედალოსანი. აუ, აი ეს რაც მინდოდა ეხლა. გერმანიის თასის ვერცხლის მედალოსანი. გერმანიაში რა უნდოდა მაგ ფეხბურთელს ეხ მეტად? არ თქვათ არაფერი. მოიცა, მოიცა, ჯერ ვიფიქრე. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ფიქრისთვის რო აღარ დამიტოვე, ეგ არ გამიგიერ. რაც როგორ ანუ რამდენიც გაგიხარდება? ვერცხლის მედალოსანი. ხო? ვერცხლის პრიზიორი, ხო, გერმანიის. მე ხ მაინტერესებს 80-ზე მეტი გოლი აქვს კაცს პრემიერ ლიგაში და რავი, აი. ცუდი. გულსენდე. არ ვიცი ვერ. გული აი გერმანიის მე როგორ გვარი თქვა ვიღაცის. მიდი ანდრო, ვის ირჩევ? გავხადოთ შოუ კიდევ ერთხელ საინტერესო. ვირჩევ მისტერი ბოქს. დიმიტრი ბერბატოვი. საჩუქარი არ არის? ბერბატოვს ველოდებოდი. რობერტსონი არა ვიყვანი მარტო ბერბატოვის გამო. გენიალური. ანუ.